რეჟისორი, რომლის შემოქმედებამ საქართველოს არაერთი საერთაშორისო აღიარება მოუტანა, საზოგადოებამ ოთარ იოსელიანი დღეს უკანასკნელ გზაზე გააცილა. ხელოვანი, მკვეთრად, გამორჩეული, ინდივიდუალური, ხედვით და ფილმებით, სადაც ანტისაბჭოთა განწყობები მძაფრად იყო გადმოცემული. ჩვენს რეპორტაჟში გამოყენებული იქნება პირველი არხის არქივში დაცული უნიკალური ჩანაწერები და ფრაგმენტები სხვადასხვა დროს ჩაწერილი ინტერვიუებიდან. რეჟისორის მკვეთრად უარყოფითი დამოკიდებულების გამო საბჭოთა რეჟიმის მიმართ, რომელიც მის ფილმებშიც იგრძნობოდა, ოთარ იოსელიანის რამდენიმე ნამუშევარი რეპრესიულმა რეჟიმმა საერთოდ აკრძალა. თუმცა მოგვიანებით ამ ფილმებმა არაერთი პრესტიჟული ჯილდო და საერთაშორისო აღიარება მოიპოვეს. საქართველოს სახალხო არტისტი, კინორეჟისორი და ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე ოთარ იოსელიანი 99 წლის ასაკში გარდაიცვალა. ში ქართულ თუ უცხოურ პრესაში უამრავი რამ დაიწერა და ითქვა და ალბათ კიდევ უფრო მეტი დაიწერება და ითქმება დიდ ქართულ კინორეჟისორზე ოთარ იოსელიანზე. კინოკრიტიკოსების კოლეგების და მოწაფეების თქმით მისი შემოქმედების ბოლომდე გააზრება მხოლოდ ახლა იწყება. პასტორალი, სასვიგალობელი, გიორგოვისთვე იყო ნამდვილი შედევრები. რაც შეეხება საფრანგეს, საუბედოდ მის ფილმები არ მინახია, მაგრამ გადმოცემით ვიცი, რომ მათ არაერთ ფესტივალზე პრიზები მიუღიათ. ჩემი პედაგოგი იყო მონტაჟ და რეჟისურას მასწავლებდა თეატრალურში, როცა ვსწავლობდი. და ეგ ედმა გამიღიმა ძალიან. ოთარი იყო მსოფლიო კინოს ლეგენდა. მან კინემატოგრაფი გარდაქმნა ჩემის აზრით, არა მარტო ქართული, არამედ მსოფლიო და მთელი მისი კარიერა ამას ადასტურებს, მისი მოღვაწეობა როგორც გერმანიაში, საფრანგეთში. სრულიად შემთხვევით მომიწია მასთან ურთიერთობა, ერთ-ერთ ფილმში მიმიწვია, მსახიობი არა ვარ. და რამოდენიმე, ნუ ერთი თვის განმავლობაში მის გვერდზე ვიყავი და მე ჩემს ცხოვრებაში არ დამავისყდება ბატონი ოთარი. ეს ხო უდიდესი რეჟისორი იყო, უდიდესი, მაგრამ იყო საოცარი პიროვნება. რა არის ეს? ბურთი? რა დგინდა? თამაშობ? სამსახურში პირველ დღეს ბურთს თამაშობ? 60-70-იან წლებში მსოფლიო კინემატოგრაფში შედევრები იქმნებოდა. ქართული კინოს აღმავლობაც მთელ მსოფლიოში მიმდინარე პროცესებს დაემთხვა. სწორედ ამ დროს გამოვიდა კინოგაქირავებაში ოთარ იოსელიანის ფილმებიც. გიორგობისთვე იყო შაშვი მგალობელი და პასტორალი. მიუხედავად იმისა, რომ ოთარი ბოლოს უკვე საფრანგეთში ცხოვრობდა, ეს რაც იყო, აი ქართული გენი, რასაც ქვია, თუ შეიძლება ასე თქვა, რომ აი ეს აზროვნება, მხატვრული აზროვნება, ურთიერთობები, რას ნიშნავს საქართველო, ეს ყველა მის ფილმში არის. დაიხსოვეთ, გადაეცი თქვენს ახლობლებს, ნათესავებს, მეგობრებს, რომ 12 აგვისტოს ღვინო არ დაიღება. გიორგობისთვის ეკრანებზე გამოსვლისთანავე მწვავე რეაქცია მოყვა. დაიბეჭდა კრიტიკული სტატიები. ფილმს უწუნებდნენ ყველაფერს. ცენტრალურ კომიტეტში წერილებს გზავნიდნენ კოლექტიურად და ინდივიდუალურად. ფილმის თითეული კადრი უხამსობა დამცირება და აგდება ქართველი ერისა. კრიტიკოსი და პუბლიცისტი აკაკი ბაქრაძე ფილმის წინააღმდეგ აგორებულ კამპანიას სწორედ ასე იგონებდა. როგორც ამბობენ, ოთარ იოსელიანი არასდროს ყარებიათ საბჭოთა კინორედაქტორებს. თუმცა რეჟისორი, რომელიც ქალაქის შინაგან რითმს ეძებდა და თხზავდა, განსაკუთრებულად შეუყვარდა ხალხს. მე 59 ბუჩი ჟელატინი. ვიცი. ცენზურა იყო იდეოლოგიური. ამიტომ სცენარს მე არ ვახსოვ არავითარ ყურადღებას. სცენარი იწერება იმისთვის, რომ მაგალითად, ამ ცენზორების, ჯერ კინოკომიტეტების და სარედაქციო კოლეგიების დადებითი გადაწყვეტილება მივიღოთ. ესე იგი, ჩვენ პირველი ნაბიჯი არის, რომ ვატყუებთ მაგათ. იყო შაშვი მგალობელში. რეჟისორის ანტისაბჭოთა განწყობა კიდევ უფრო მეტად გამოიკვეთა. ოთარ იოსელიანი საბჭოთა რეალობას განახებდა, რომლის მიმართ მძაფრად უარყოფით და ნეგატიურ დამოკიდებულებას არასდროს მალავდა. საბჭოთა ხელისუფლებამ აკრძალა მისი ფილმები „აპრილი“ და „თუჯი“. ჩავიტანე მე ეხლა ეს დიპლომები ფიქსი და აპრილზე მეცხრეს არავითარ შემთხვევაშიო და თუჯზე მეცხრეს არ გამოვა. დიპლომატ. ჩუღრემა იყო და დაწერა რეცენზია თუჯზე, რომ და მოაწერა, რომ ლენინის პრემიის ლაურეატი გრიგორი ჩუღრაი. ან რახან მაგან იკისრავო, ამათმა თქოს, ჩვენ ხელს დავიბანჩო და ავბატონო ხუთიანი დამიწერეს და გამომიშვეს. –
Пасторали იოსელიანის ბოლო საბჭოთა ფილმი 1976 წელს გამოვიდა ეკრანებზე. სურათის საერთაშორისო აღიარება ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალს უკავშირდება, სადაც ფილმი ფესტივალის ერთ-ერთ სექციაში, ფორუმში იყო წარმოდგენილი. პასტორალმა ფიპრესი, ანუ კრიტიკოსთა პრიზი დაიმსახურა. 1980-იანი წლების დასაწყისიდან ოთარ იოსელიანი საფრანგეთში მუშაობდა, სადაც რამდენიმე დოკუმენტური და მცირემეტრაჟიანი ფილმი გადაიღო. საფრანგეთში მოღვაწე კინორეჟისორი არანაკლებ საინტერესოდ გამოხატავდა თავის დამოკიდებულებას 20 საუკუნის ევროპული საზოგადოების მიმართ. საფრანგეთში გადაღებული ფილმები ფრანგებს ფრანგული ჰგონიათ. იმედი მაქვს, ქართველებმა იციან, ქართულ ფილმებს ვიღებთ ხელმანდელობაზე, იმაზე, რაც ვიცი, ამბობდა თავად რეჟისორი. Ну, რაც წავიდა, წავიდა. ადამიანი რომ თუ მოიყვება ახლობელი, ან ვინმე, რა, ნოსტალგია გაქვს, მაგრამ ვერ გააცოცხლე. ამიტომ ის კინო გათავდა და მოკვდა, გათავდა. აღარ არსებობს, ამიტომ უნდა იზოლებული ხარ გააკეთო. იმ წესებით, რომლებიც მიღებულია, დღესდღეობით ტექნიკურად მიღებულია. ამიტომ ასე ვაკეთებ. ეს არჩევს ხელობა მეტად. როგორც ამბობენ, სწორედ საფრანგეთში, სინემატეკაში საკუთარი ფილმების რეტროსპექტივის გახსნაზე უთქვამს. უნდა იყო ოპტიმისტი, რომელსაც არავის წყდება, რომ ყველაფერი ცუდად დამთავრდება. რა თქმა უნდა, მუდამ უნდა გახსოვდეს, რომ სიცოცხლე მშვენიერია, თუმცა სიკვდილი მაინც გარდაუვალი. ქართული კინოს საკულტო რეჟისორი 99 წლის ასაკში გარდაიცვალა.